ჩემი საახალწლო საჩუქრები ჩამოვიდა და მოდით ერთად გავაკეთოთ ანბოქსინგი. პირველი იქნება, რა თქმა უნდა, iPhone 17 Pro Max 1 ტერაბაიტიანი ნარინჯის ფერი. პირველად ცხოვრებაში მე და გიორგი ავირჩიეთ ერთი და იგივე ფერი და ტელეფონი ზოგადად. ასევე ძლივს ისე იქნება, რომ გადაღების დროს დაიწერება წარწერა, რომ თქვენი მეხსიერება დამთავრდა, ამიტომ თვითონ ტელეფონზე არის 1 ტერაბაიტი და iCloud-ზეც არის 2 ტერაბაიტი. ახალი ყურსასმენები, მე სამწუხაროდ ეგეთ ყურსასმენებს ვერ ვიყენებ. ახალი ნოუთბუქი და მაგ შენაძენისთვის ძალიან დიდი მადლობა ნიკას, იმიტომ რომ როცა ნიკა დებდა Amazon-იდან შემოთავაზებებს, მე არ ვტოვებდი არც ერთ თორს, ამიტომ აწი მაქვს ახალი MacBook-ი და ყველა ვიდეო მონტაჟდება აქ. შემდეგი არის გოვის ახალი განათება, რომელიც უკვე განვყურდი და ზუსტად ჩემს უკან დგას და ჩემი აზრით ყველა კონტენტ კრეატორს უნდა ჰქონდეს გოვის ყველანაირი განათებები. მე მიყენია მაგალითად ცალკე ტელევიზორზე, ცალკე დივნის ქვეშ და ეხლა კიდე დამატებითი არის დასადგამი უკვე. მაგ შენაძენზე ვფიქრობდით მე და გიორგი ძალიან დიდი ხანი, იმიტომ რომ გვქონდა გამოცდილება და შეხება მეტას Ray-Ban-თან ერთად კოლაბორაციაში სათვალესთან. თვითონ სათვალის დიზაინი, იმიტომ რომ არც მე არც გიორგის არ გვიხდებოდა, მაგრამ ზაფხულში მე ვუყიდე გიორგისთვის ოკეილის სათვალე და წელს მეტა გამოუშვა უკვე ოკეილესთან ერთად კოლაბორაცია ახალი მეტას სათვალე, ამიტომ არჩევანი გავაკეთეთ ოკეილიზე და ძალიან კმაყოფილები ვართ ცალკე ხარისხით და ცალკე დიზაინით. ტექნიკის გარდა ძალიან დიდი ხანი მინდოდა მარტინსები, მაგრამ რაღაც განსხვავებული მარტინსები და უბრალოდ შეხედეთ რა მარტინსებს წავაწყდი ხელი. ძალიან მაგარია. თან მიხარია, რომ ეს არ არის რბილი ტყავი, ანუ მყარია მაინც და ძალიან უხეშიც არ არის, იმიტომ რომ ძალიან ლამაზი ეგეთი წითელ ფერებში ვარდების ნახატებია. რეალურად ძალიან ბევრი რაღაცა მომევა ზუსტად ახალი წლის მერე, იმიტომ რომ სამწუხაროდ საბაჟო არის გადატენილია ამანათები. ორი თვე უკვე მომდის ჩემი ამანათები, ამიტომ კომენტარებში დამიწერეთ, თქვენ უკვე მიიღეთ თქვენი გამოწერილი ამანათები თუ ელოდებით ჩემსავით კიდე რაღაცეებს.